მოგესალმებით ბავშვებო, ამ ვიდეოში განვიხილავთ შემდეგ საკითხებს. როგორ დავამატოთ ცარიელი ფურცელი, როგორ შევარჩიოთ დიზაინი, როგორ დავამატოთ ობიექტი, როგორ გავაორმაგოთ მარტივად ობიექტი, როგორ შევარჩიოთ ობიექტისთვის ანიმაცია და როგორ ვნახოთ მერე ეს ყველაფერი. ანუ slide show. მოდით პირველ რიგში გაჩვენებთ სლაიდის ჩამატებას. ვაწყაბებთ სლაიდის პანელზე. როდესაც გაჩნდება ასეთი კონტური, შემდეგ დავაწყაბოთ Enter Relax კლავიატურაზე. რადგანაც უკვე ორი სლაიდი გვაქვს, შეგვიძლია ერთი წავშალოთ. თუ არ გვინდა მაგალითად მეორე სლაიდი, რიგით მეორე სლაიდი, მოვნიშნოთ და კლავიატურაზე დავაჭიროთ Relax წაშლა. ანუ Delete Relax. ავირჩიოთ მეორე სლაიდი და ვნახოთ, როგორ ვაქციოთ ეს ფურცელი სუფთა ფურცელად, ანუ როგორ მოვაშოროთ ჩარჩოები. აი, შეგვიძლია დავაწყაბოთ ცარიელ ადგილზე, სადაც არ გვაქვს არაფერი, მაუსის მარჯვენა მხარეს და განლაგებაში ავირჩიოთ blank, ანუ ცარიელი ფურცელი. ახლა შევარჩიოთ დიზაინი. ამისათვის ჩავრთოთ დიზაინის მენიუ და ვნახოთ მოცემული გამზადებული სტილები. ეს არის გამზადებული სტილები, რომელიც მოგეწონებათ, შეგიძლიათ მიიყვანოთ კურსორი და ერთი დაწყაბებით ჩართოთ ეს დიზაინი. მაგრამ ამ დიზაინს აქვს თავისი სტილებიც, როგორც ხედავთ, აქვს 4 ვარიანტი. მაგალითად ეს. მოდით ვნახოთ, როგორ შევარჩიოთ განსხვავებული დიზაინი. მაგალითად, თამაშისთვის. გადავიდეთ Format Background-ში, ანუ ეს არის ბრძანება, სადაც შეგვიძლია ჩვენ თვითონ დავაფორმატოთ ფონი, სლაიდის ფონი და დავიწყოთ. ავირჩიოთ სურათი ან ტექსტურა და მოვწმოთ online ღილაკი. ძიების სროლში ჩავწეროთ პირობითად Super Mario. და დავამატოთ wallpaper. შევარჩიოთ ერთ-ერთი ვარიანტი, მაგალითად ეს ვარიანტი, მოვნიშნოთ, მონიშნული ახლა და დავაწყაბოთ Insert ღილაკზე. ახლა ვხედავთ, რომ გვაქვს არჩეული ფონი, მაგრამ დაგვრჩა წვეთები. თუ არ გვჭირდება წვეთები, რომლებსაც ჰქვია ფონის გრაფიკა, შეგვიძლია ჩავრთოთ ფონის გრაფიკის დამალვის პარამეტრი. დაგვრჩება მხოლოდ ჩვენს მიერ არჩეული ფონი. ეს ერთი ამბავი. ახლა გადავინაცვლოთ ობიექტის დამატებაზე. გადავიდეთ Insert მენიუში და სურათების ჯგუფში ვნახოთ Online Picture. მოვძებნოთ Super Mario და უკეთესი ვერსიისთვის ჩავწეროთ PNG. შევარჩიოთ ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი, მაგალითად იყოს ეს ვარიანტი, შევარჩიოთ სურათი, გავაქტიურეთ და დავაწყაბოთ Inserts. ესეც ჩვენი Super Mario. მაგრამ როგორც ხედავთ, ძალიან დიდი ზომის არის და მოდით შევამციროთ. როდესაც დავაწყაბებთ ობიექტზე, ამ შემთხვევაში Super Mario-s გამოსახულებაზე, ვხედავთ, რომ გარშემო გაჩნდა ჩარჩოები. ჩარჩოებს აქვს ბურთულები, მარკერები. თუ ამ მარკერებს დავაწყაბებთ და ხელი საუღებლად გადავწევთ ან შიგნით, ან გარეთ, ან შევამცირებთ ჩვენს ობიექტს Super Mario-s ამ შემთხვევაში, ან გავზრდით. მოდით შევამციროთ. ისე რომ აქ დაეტიოს. აი მაგალითად აქ რომ დაჯდეს. აი ესე. მოდით ახლა გავაკეთოთ ანიმაცია. გამოვიტანოთ ტექსტი, მაგრამ ჩვენ გვახსოვს, რომ ტექსტებისთვის განკუთვნილი ჩარჩოები წავშალეთ. როგორ მოვიქცეთ? გვაქვს სხვადასხვა ვარიანტი. ერთ-ერთი ვარიანტია ფიგურებიდან ავირჩიოთ ტექსტ ბოქსი და დავწეროთ მაგალითად Super Mario.
ახლა ბურთულებით გავწიოთ ჩარჩო, რომ დავინახოთ კარგად ჩვენი ჩანაწერი. ასე. შეგვიძლია დავაფორმატოთ, შევარჩიოთ ფერი. ამ შემთხვევაში თეთრი ფერი მოუხდება, რადგანაც მუქ ფონი გვაქვს კედლის ფერებში და ასევე შეგვიძლია გავზარდოთ ფონტ ჯგუფის ფონტ საიზიდან, გაზრდის ღილაკიდან. კარგად გავზარდოთ. ასე. ახლა შევარჩიოთ ანიმაცია. მოვნიშნოთ ტექსტი. ჩვენ შეგვიძლია რომ თითოეული ასო ძალსაკე გავაფერადოთ, ისევ გამოვეყენოთ ფონტ ჯგუფის ბრძანებები და შევარჩიოთ სხვადასხვა ფერი, მაგალითად წითელი. შემდეგ შევარჩიოთ ყვითელი, ნათელი ფერები. შემდეგ შევარჩიოთ მწვანე. შემდეგ შევარჩიოთ ცისფერი, რომელიც ცოტათი ჩაგვეკარგა, ამიტომაც შევცვალოთ ფერი. მუქი იყოს. და ბოლოს შევარჩიოთ, მოდით ვნახოთ როგორ გამოიყურება ის ფერი. სუპერი დავტოვოთ ასე. იყოს ცოტათი ორიგინალური. ახლა მოვნიშნოთ ჩვენი ტექსტი, გადავინაცვლოთ ანიმაციების მენიუში და ვნახოთ ეს ვარსკვლავები არის გააქტიურებული. თქვენ იცით, რომ ვარსკვლავები აქტიურია მაშინ, როდესაც ობიექტი არის მონიშნული. ან ტექსტი, ან გრაფიკული გამოსახულება, ან რაიმე სხვა, რისთვისაც არის განკუთვნილი კონკრეტული ბრძანება, ამ შემთხვევაში ანიმაციები. ჩამოვშალოთ და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რომ მწვანე ანიმაციები, მწვანე ვარსკვლავები არის შემოსვლის ეფექტები, ყვითელი არის აქცენტირება, ანუ ყურადღების გამახვილება, წითელი არის გასვლა და ეს მწვანე და წითელი წერტილით დაკავშირებული წირები ნიშნავს, რომ ჩვენ თვითონ შეგვიძლია გადავადგილოთ. ამ შემთხვევაში ვნახოთ უფრო მეტი პარამეტრი და ვნახოთ აი ეს ვარსკვლავი, more intense effects. ეს ნიშნავს მეტი შემოსვლის ეფექტი, ანუ მწვანე ვარსკვლავში. გამოვიდა ჩანართი, აქეთ გამოვწერო, კარგად დავინახოთ, რას შემოგთავაზებს და შეგვიძლია დავათვალიეროთ, სანამ დავადასტურებთ, რომელს შევარჩევთ საბოლოოდ. ცოტათი ქვემოთ ჩამოვსკროლოთ, ესე ჩავჭიდოთ კურსორი, მაუსის ფორმის კურსორი და ჩამოვსკროლოთ და მოდით ვნახოთ ფლიპი რას აკეთებს. ნახეთ როგორ სათუთად ჩამოვიდა ასოები. ესეც სუპერ მარიო. ნახოთ, მოდი დროფი რას გააკეთებს. დროფიც ძალიან საინტერესოა. მე მგონი სუპერ მარიოს დროფი უფრო მეტად მოუხდება. და დავტოვებ ამ ანიმაციას. ამისათვის OK ღილაკს დავაწყობებ და ხედავთ, რომ პირველი ანიმაცია უკვე ჩაჯდა. მოდით გადავხედოთ ამ ანიმაციას. ნახეთ, ანიმაციების მენიუში სულ პირველი ჯგუფი არის პრევიუ ჯგუფი, სადაც გვაქვს ესეთი ლურჯი ვარსკვლავი. თუ ამ ვარსკვლავს პირდაპირ დააწყაბებთ, პირდაპირ ნახავთ, როგორ გამოიყურება ჩვენი ანიმაცია, ჩანაწერი ანიმაციით. აი ასე. მოდით ახლა მოვნიშნოთ ჩვენი სუპერ მარიო და სუპერ მარიოსთვის ხელით გავაკეთოთ ანიმაცია. ანუ ანიმაცია ნიშნავს გადაადგილებას, ხო, ობიექტის ამოძრავება არის. ჩამოვშალოთ ანიმაციები და ავირჩიოთ აი ეს custom path. დავაწყაპოთ და შეგვიძლია ისეთი წირი მოვხაზოთ, ანუ ისეთი კონტური გავალოთ, როგორიც გვინდა რომ ბოლოში იყოს ეს მოქმედება. მაგალითად წამოვიდეს სხვადასხვა მხრით. პირობითად ორჯერ სწრაფად დავაწყაპოთ, ანიმაცია დამთავრდა. ანუ ნახეთ. მოდით ახლა ამ ანიმაციას მოვხსნი, ნახოთ როგორ მოვაშოროთ ანიმაცია. ამისათვის, ნახეთ, ობიექტი მონიშნულია, ჩანს რომ ეს არის ამ სლაიდზე რიგით მეორე ანიმაცია. ჩამოვშალოთ ანიმაციების ველი და ნახეთ სულ თავში დასაწყისში გვაქვს ესეთი ნაცრისფერი ვარსკვლავი, რომელსაც არ აქვს არანაირი ფერი, ეს ნიშნავს რომ ანიმაცია არ გვაქვს. დავაწყაპოთ და მოიხსნება ანიმაცია. აი ასე. მოდით ახლა გავაკეთოთ პარიკატები, ხელოვნური პარიკატები, რა თქმა უნდა, შევიდეთ insert მენიუში. ჩამოვშალოთ ფიგურები და ჩავსვათ პირობითად სამკუთხედები. ერთი სამკუთხედი და ახლა ვნახოთ როგორ გავაორმაგოთ
ეს ჩვენი ობიექტი. მოვნიშნოთ ობიექტი, შემდეგ კლავიატურაზე დავაწყაბოთ ღილაკზე კონტროლი და არ ავუშვათ ხელი, მოვჭიდოთ სენსორიდან, ან მაუსით ღილაკს, ან მოკლედ მაუსის ღილაკის გამოყენებით გადავაჩოჩოთ და მოდით კიდევ ერთი გადავაჩოჩოთ. ახლა შევუცვალოთ ფორმა. ფორმა რომ შევუცვალოთ, უბრალოდ ზომა რომ შევუცვალოთ, უნდა მოვნიშნოთ და ამ მარკერების გამოყენებით ესე გავაკეთოთ. ყურადღებას რომ მივაქცევთ ფონზე, რაც გვაქვს. ქულების ობიექტებს ჯერ რომ მივაქცევთ ყურადღებას. ასე. ახლა დავუბრუნდეთ მარიოს. ისევ გადავინაცვლოთ ანიმაციაში, ისევ მოვძებნოთ custom მორგებული და რიგრიგობით გავაკეთოთ. წამოვიდა. გაჩერდა. ნახეთ? ასე. ახლა კიდევ ავირჩიოთ. ოღონდაც ჩვენ რომ ერთდაიგივე ფიგურაზე რამდენიმე ანიმაცია გავაკეთოთ, ამისათვის გამოვიყენოთ უკვე advanced animation, ანუ უმაღლესი დონის ანიმაციები. ჩამოვშალოთ დამატება და რა თქმა უნდა ისევ დავირჩიოთ მორგებული ანიმაცია. და სადაც გაჩერდა, იქიდან გადავახტუნოთ. ორჯერ სწრაფი წყაბით გავაჩეროთ. ნახოთ რა გამოგვივიდა. დავუკარგე ეს ანიმაცია როგორც ჩანს. აქედან დავამატოთ ახლიდან. და აქედან უნდა გავაგრძელოთ. გავაჩერეთ. კიდევ დავამატოთ, ისევ პლუს ღილაკიდან დავამატოთ, მოვძებნოთ. მორგებული ანიმაცია და გადავიდეთ აქ. ხელახლა გავაკეთოთ, რადგანაც ცოტათი ჯიუტობს. ასე. კარგით. ახლა თუ დავაწევით Shift-ს და F5-ს კლავიატურაზე, slideshow გაეშვება იმ სლაიდიდან, რომელზეც ვართ. იქიდან გამომდინარე, რომ ანიმაციისთვის პარამეტრები არ შეგურჩევია და ამ შემთხვევაში არ გვჭირდება. ისრების გამოყენებით დაიწყება ჩვენი ანიმაციები. წამოვიდა, კიდევ წამოვიდა, თუმცა დავაწვევი, კიდევ წავიდა. მოკლედ. ეს იყო ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი. უკვე შეგვიძლიათ მოიფიქროთ, გააკეთოთ და გამომიგზავნოთ ელექტრონულ ფოსტაზე.